გამარჯობა. Салам. Რა არის დღეს ჩვენი ვიდეო ლექციის თემა? ჩვენი ვიდეო ლექციის თემა დღეს არის კონსტიტუცია. კონსტიტუცია სახელმწიფოს უზენაესი კანონია, რომელსაც უმაღლესი იურიდიული ძალა გააჩნია. იგი სახელმწიფოს პოლიტიკურ სამართლებრივი სისტემების საფუძველს ადგენს, აცხადებს მოქალაქეების უფლებებს, თავისუფლებებსა და მათი დაცვის გარანტიებს იძლევა. ცნება კონსტიტუცია შექმნას, ორგანიზებას, წარმოქმნას, დაფუძნებას ნიშნავს. Konstitusiya dövlətin bir fenomen kimi mahiyyətini açıqlayan, qanunvericilik, icra və məhkəmə orqanlarının funksiyalarını əks etdirən, cəmiyyət, şəxsiyyət və dövlət arasındakı qarşılıqlı münasibətləri müəyyən edən, ən yüksək hüquqi qüvvəyə malik olan hüquqi sənəddir. Oqtay, იცოდი რომ საქართველოს 1921 წლის კონსტიტუცია იმ დროისთვის ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული კონსტიტუცია იყო. კონსტიტუციის მესამე თავი მთლიანად ეთმობა ადამიანის უფლებებს, მე-13 თავი სოციალურ-ეკონომიკურ უფლებებს, ხოლო მე-14 თავი ეროვნულ უმცირესობათა უფლებებს. Martalia, მაგრამ ახლა ვილაპარაკოთ დღევანდელ მეორე კონსტიტუციაზე. Hazırda Gürcistan'ın Ali Kanunu 24 Ağustos 1995-ci ildə qəbul edilən konstitusiyadır. Konstitusiyanın preambulasına əsasən Gürcistan vətəndaşları Allah və ölkə qarşısında konstitusiyanı elan etməklə demokratik nizam-intizamın, iqtisadi azadlığın, sosial və hüquqi dövlətin bərqərar olmasını, insanın beynəlxalq səviyyədə tanınan hüquqlarını və azadlıqlarını, dövlət müstəqilliyini möhkəmlətməyi və başqa xalqlarla dinc münasibət qurmağı sarsılmaz iradə ilə nümayiş etdirirlər. Oqtay, ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის შიდა სახელმწიფოებრივ აქტებთან ერთად მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ადამიანის უფლებათა და ძირითა თავისუფლებათა ევროპულ კონვენციას. ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია კონსტიტუციის შემდგომ იერარქიულად სხვა საკანონმდებლო აქტებზე მაღლა დგას. Ალბათ ეს იმას ნიშნავს, რომ თუკი რომელიმე შიდა სამართლებრივი აქტი კონვენცია ეწინააღმდეგება, ადმინისტრაციულმა ორგანოებმა და სასამართლოებმა კონვენციით დადგენილი უფლების დაცვის მაღალი სტანდარტებით უნდა იხემძღვანელონ. დიახ, ეს ნამდვილად ასეა და სწორად აღნიშნე ოქტაი. Dünyada ilk konstitusiya 1787-ci ildə ABŞ-da qəbul olunmuşdur. Sonralar qəbul edilmiş konstitusiyaların dünya dövlətləri üzrə xronoloji ardıcıllığı aşağıdakı kimidir. Fransa 1791-ci il, İsveç 1809-cu il, İspaniya 1812-ci il və s. Vicodet da Davis va 20 konstitusiya.